Adilis drua xodeba da vamzadebs adil zalian martius da rogorc aghmochta da kairqva bevristvis gemrielsat itsanit albat es produkt es aris ertjerati supebi ase ezakhien mas strafat mosamzadebeli vermišeli romelis momzadebis tsesits aris zalian martivi unda moatavsot churchelshi an aris isetebi magalitad es romelis tavisive churchelshi iqideba moqveba zog shemtkhovashi ertia zog shemtkhovashi ori eseti sheputva unda sanelebva gemrielebs Sanelebrebi, ai eseti, unda muaqaros, shemdeg. Shemdeg unda ambobdan itsereboda im dgash grupshi zeti agar moqveba gazvirda, ambori martalia zeti agar moqveba. Magasats moqvebi, ratom ar moqveba? Mari, mes guiqvars mshoblebsats, shvilebsats da ditsats da patarasats. Khas ubedurebas moqveba? Shemdeg unda davasat mdugare tsqali ikamde rom daifaros karkat produkti, sasurvelia rom daafarot tavze, magram romts ar daafarot erto tsutshi ukve msadaris da tavari pirveli shekitva rats am produktan dakavshirebit gamichda iqos is rom rogor sheizleba ase momentalurat gamzades rbili gaxdes darbildes vermišeli, mashi rodsats chveulebri vermišel დაახლოებით 13 თახმებით ალბათ რომ გაცილებით მეტი დრო ჭირდება მოსახარშად 8-10 წუთი დაახლოებით. Diah, es saidumlot, gavigert da ratkva unda tkvens gagizierebt da rats qolze mtavaria shemadgelobas ganvikhilavt, ramdenat sashishia is adamianis jamtelobistvis ris gan aris damzadebuli, albat qolze upro es zainteresebs maqorobos, svat shor shevidzne 4 svadasva tsarmoebis produkti, svadasva motsulobis da formis da ase shemdeg da imistvis shevidzne rom gavtsnobodi kargat shemadgelobas da gamerkvia khom ar aris romeli sashishi an zogadat qola sashishi da ase interesat mai chiar și cu toare scuaba, anu îi cu toare romeli meu provocatezi, anu îi cu toare romeli meu provocatezi. Ce mi-azi tam produse popularoba zogadat, ganapirobebs pasits, imitom rom ki vigatsistvis sheidzleba es aris gemrieli, vigatsistvis es aris komfortuli, imitom rom dugares davasxamt da martivat mzadeba, magram zalian iaphegers, erti lari ghirs qolze patara sheputva, lari da 20-ts sheidzleba ghirdes, ai daakhlobit ase. Yaponuri zarmoeba ghis upro dzveli 5 lari ghirs da upro meti. Ki 7-damdets adis. Magram ai motsulobasats gaachnia, motsulobe vambop ai ais qolaze patara, ai gaxsnili, ai es standartuli, erti lari, lari da 20 da ხლობით ასე მერყეობს ფასები. როგორც გავარკვიე, საკმაოდ პოპულარულია და კიდევ გავარკვიე ერთი ძალიან უცნაური რამში და გამოკითხვა ჩავატარე თანამშრომლებში, მეგობრებში და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი მიირთმევს თურმე. Და ასევე ბავშვებს ყარებიათ, ასე წნიანად მომზადებული კი არა, ყიდულობენ. Da, e mai rugurți chipseps, ese turme, da, mi-ți e gremara. Șoblele psa interesant, trebuie de nătă și eu, ese mai înțo, is și aici le bragă stai nemat, ese aici sau de ce mă gram, es tuaris, să și eu, marto, ese, bă, iki tres, ce în tanciu cu psi, u profesor, ți-ai mai de recomandăție și cu el te-am ocupat, ales dar, cu un am și echit, hoasa, supa suhep, mă gram, sana, m-am colo pe supa suhep, până de potom indi ca ce net, te și mă ctau, zot, ca să idă, s-ar mă genili, ori, ai, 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 ori ai aseti, erti da igive zomis, erti da igive pasis, rumelze ga etebdit arcevans. Albat margenaze. Ibatono, ratom. Arvi, ai arat armum tons, ai scorțul heda, armum tons, da, cam iște bădă, ci rom, arat snairat. Șehar ișviati gamona clesi, imitom rom, ziri tada, tada, mie ne zidam storet horcis, gamosa huleba, da. Ratkma unda, ai sa transuicit, ma urebel ma sta tada, ma scargaticit rom, es horcis necrebi, ikšik di tarda, hudeba, ma gram, rod se scansa, hudeba, și urebi șeu di ort home. Sakitla, toali, ma inst uinsat hoeb, sta i moment și es trans, kadat scotileba za zemă, kvedeba za arhitectura, da, ma es cargaticien marketologe, ma, armoeble, ma da storet, amitom, aris home rom, ziri ta ce poși. Ехла, ака брендис идентифицирების შესაძლებლობა რომ არ ქონდეთ, ყველა დავასტიკერეთ და აი ცოტათი კი ჩანს, რომ ყველაზე აბსოლუტურად გამოსახული არის სხვადასხვა პროდუქტი, მადისაღმძვრელი, გემრიელი და ასე შემდეგ. სხვა შორის ერთ ორი შემადგენლობაში წერია, რომ არის ხორცის გამომშრალი პატარა ნაჭრები, ან დაქუცმაცებული, მხოლოდ ორის 6-დან ანუ 4 ბრენდია და 6 პროდუქტი არის წარმოდგენილი და ორში იყო ნამდვილად ეს, მაგრამ ამის გარდა კიდევ უამრავი რამ არის და რომ გავიგოთ რა არის და რისგან მზადდება, ამისთვის უნდა ვნახოთ ჯერ ქრონიკის გამოშვება იმედის დღეში, ამისთვის უნდა გავარკვიოთ რისგან შედგება ის და როგორც გითხარით 4 სხვადასხვა ბრენდის შევიძინე
დაწრულებით გავეცანი შემადგენლობა, საკმაოდ დიდი შემადგენლობა იყო და მინდა გითხრათ, რომ თითეულის იყო იდენტური, აი ძალიან ცირედი სხვაობებით, არაყურადღებების აქცევის სხვაობებით, ანუ ყველა ეს. ხო, მაგრამ შევახსენოთ, ვინც ახლა შემოგვიერთდა რა პროდუქტებს. კი ბატონო, ეს არის სწრაფად მოსამზადებელი ვერმიშელი, ალბათ იცნო კიდევაც მაყურებელმა, აი გახსნილი ასე გამოიყურება, შეფუთულები ასე დავასტიკერეთ ბრენდის რომ არ იკითხებოდეს და გადავიდეთ, მე მგონი უკვე დროა შემადგენლობაზე, წარმოგიდგენთ შემადგენლობას. ესე იგი, ფქვილი, წყალი, მცენარეული ცხიმები, სახამებელი, ეს არის ის, რაც არის საჭირო ცომის, ანუ თვითონ ვერმიშელის მოსამზადებლად. შემდეგ სანელებლების ექსტრაქტი, ეს არის ხახვინი, ორი წიწაკა და სხვადასხვა გემოები და მარილი, შაქარი, გასაგები, ბულიონი და ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს ხორცის გამომშრალი ან თევზის სოკოს გამომშრალი დაფქვილი ესეთი პატარა ნაწილები, შეიძლება არც იყოს თვითონ შეკვდა ესეთი, რომელშიც არც იყო, მაგრამ არც იყო მითითებული. აქამდე რაც წავიკითხეთ, ყველაფერი გვეცნობა, ყველაფერი ვიცით რაც არის, მაგრამ ამის ქვემოთ არის უდიდესი ჩამონათვალი, ანუ საკვები დანამატებისა, რომელიც არის აი ასე ციფრებით, რიცხვებით დაწერილი და აქ ძალიან რა ხდება? ხო, ეს რაღაცა კოდები აქვს. ამის წაკითხვას დიდი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ მაყურებლის მომხმარებლისთვის ძალიან რთულია ახლა გაარკვიოს, რას ნიშნავს გუარის გუმფისი, რომ დაიმახსოვროს და თან ამდენი უნდა დაიმახსოვროს. აქ მე მინდა ძალიან მნიშვნელოვან რაღაცაზე გავამახვილო ყურადღება. ძალიან ხშირად მსმენია, რომ აი არ შეიძინოთ ის, რასაც აწერია ე და შემდეგ რიცხვები, იმიტომ რომ ყველაფერი არის ცუდი. ეს სინამდვილეში არ არის ასე, საკვები დანამატი შეიძლება იყოს როგორც ჯამთელობის უსაფრთხო და პირიქით სასარგებლოც, ასევე არასასურველი და ამაში დასარწმუნებლად. აი მაგალითად E300 არის ასკორბინის მჟავა. C ვიტამინი ვერ იქნება საშიში ადამიანის ჯანმრთელობისთვის პირიქით, ხომ? ისევე როგორც აი ბეტა კაროტინი არის საღებავი, რომელიც აღებულია მაგალითად შეიძლება სტაფილოსგან, გოგრისგან, რომელიც არის სასურველი პირიქით ჩვენ ჯანმრთელობისთვის. ანუ მწვანე ფერით გამოვყავი ის დანამატები, რომელიც პირიქით არ არის ცუდი, კი, კარგია ჩვენ ჯანმრთელობისთვის. აი უკვე ვითელი ფერი, ეს არის დანამატები, ასევე იყოფა მოკლედ გეტყვით მაინც რომ მქონდეთ წარმოდგენა, არსებობს სტაბილიზატორები, რომელიც აი ფერი რო არ შეიცვალოს კონსისტენცია, ამისთვის უმატებენ. იმიტომ ბევრი კითხობს რატომ უმატებენ? იმიტომ რომ იყოს დიდი ხანი იყოს აი ამ ფორმის, ამ ფერის და ასე შემდეგ. არის კონსერვანტები, რომ არ გაფუჭდეს და უშოთ სოკოვანი დაავადებები და ასე შემდეგ. არის საღებავები. ანუ ყველა ეს არის გამოხატული ე და შემდეგ შესაბამისი რიცხვით. აი ყვითლები უკვე არის საეჭვო დანამატები. რას ნიშნავს ეს საეჭვო დანამატები? ნიშნავს იმას, რომ გარკვეული კვლევებით მათი გარკვეული უარყოფითი ზემოქმედება ადამიანის ორგანიზმზე დაფიქსირებულა, ეს არის ალერგიული რეაქციები ძირითად შემთხვევებში, თავის ტკივილის, აი ხშირად ვინც იღებს მაგალითად ნატრიუმის გლუტამატია პროდუქტებს, აღენიშნებათ თავის ტკივილი, მაგრამ ის რომ რაღაცა საშიში განსაკუთრებულად სახიფათო იყოს რომელიმე დანამატი, ჯერჯერობით დაზუსტებული და დადგენილი. ხო, და ის მოამზადე ახლა გადმოდგმა. არ არის, კი ბატონო, ყველასი არის ერთნაირად, კი ბატონო, მოგართმევთ შემდეგ. ასე რომ როგორ გითხრათ, ერთგვარი შეჯამებასავით რომ გავაკეთოთ, საშიში არ არის ადამიანის ჯანმრთელობისთვის, თუმცა არ არის არც ასარგებლო, ეს სტრაფად მოსას. არ არის არც ასარგებლო, მაგრამ თუ დროის სიმცირის გამო ან რაღაცა მოგშივდა და გვინდა რომ 1000 ერთხელ მივიბერდოთ, შეგვიძლიათ 1000 ერთხელ სხვა კვირაში ერთხელ იყოს მოდი. იმ შემთხვევაში კვირაში ორჯერაც შეიძლება, იმ შემთხვევაში თუ კი დანარჩენი რაციონი არის ხოლმე ჯანსაღი, თუ კი სხვადასხვა. კი ბატონო, და ბოლო იმაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, 621 ნატრიუმის გლუტამატი, ამაზე სულ ვამბობ ხოლმე. ეს არის საკვები დანამატი, რომელიც აგემრიელებს, ანუ სპეციალური დანამატია, რომელიც ენის რეცეპტორებს აქტიურებს და ჩვენ გვეჩვენება. ეს იმასაც ქონდა, კიბორჩხალას ჩხირები რომ მოიტანოს. კიბორჩხალის ჩხირებს ქონდა, ზეხვეულს აქვს, ასე ის რაც განსაკუთრებულად მოგწონს და რომ ჭამთ და ქსიამოვნებს, აი ეს გასინჯვა, აი ეს სწორედ ნატრიუმის გლუტამატის დამსახურება. და ბოლო შეკითხვას და მთავარ ჩემთვის ყველაზე საინტერესოს უნდა გავცე პასუხი, დაგპირდით თავიდანვე რომ როგორ ხდება, რომ ძალიან მარტივად აი ეს გამხმარი რაღაცა, გამხმარი ვერმიშელი, აი ასე მარტივად რბილდება სულ რაღაც 2 წუთში, მაშინ როდესაც ჩვეულებრივი ვერმიშელს ჭირდება დაახლოებით 8 წუთი მოსახარშად. საქმე არის იმაში, რომ აი ამ ყველა ინგრედიენტს, რაზეც ვისაუბრეთ, როდესაც აურევენ ერთმანეთ, შეურევენ კარგად, მოამზადებენ ესე ცომისებურ მასას, შემდეგ
გააბრწყელებენ სპეციალური დანადგარის საშუალებით დაჭრიან სასურველ ფორმებად, აი ესეც და ხველ ფორმებად, შემდეგ კუბიკებად და აი ამ ყველაფერს ათავსებენ ცხელ ადუღებულ ზეთში, ან მცენარეულ ცხიმში, შეიძლება ეს იყოს პალმის ცხიმი, შეიძლება სხვადასხვა ტიპის მცენარეული ცხიმები, ანუ როგორც ფრი, როგორც მზადდება, აი ესე მზადდება მაღალ ტემპერატურაზე, ის უკვე ნახევარ ფაბრიკატი. ეს არის უკვე მზა პროდუქტი, უბრალოდ შემდეგ ძალიან კარგად აშრობენ და დუღარე წყლით ჩვენ უბრალოდ მას აი ამ სიმშრალეს მოკლედ ვასველებთ კარგად, რომ მაგრამ ხარშვა აღარ ჭირდება, იმიტომ რომ თავის დროზე კარგად მოხარშვა. სწორედ ამის დამსახურება, რომ ცხელ წყალს დავასხამთ, ესე გაფუფულდება გემრიელად. ყველაზე საშიში ჩემთვის აი ამ ჩამონათვალიდან იმ ნივთიერებებიდანაც კი, რომელზეც ვთქვით, რომ შეიძლება შედარებით საშიში იყოს, მაინც აღმოჩნდა ის ზეთი, აი რაზეც ეკამახსენა, რომ აი რაზეთი გამოიარა, ამის გაგება ალბათ. იცით რა, მცენარეული ცხიმები ზოგადად არ წარმოადგენს საფრთხეს ადამიანის ჯანმრთელობის, მაგრამ დუღილის პროცესში რა თქმა უნდა არ არის სასურველი არც სახში მომზადებული, თუნდაც ხარისხიანი რომ იყოს, ასე რომ აპრიორი შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაც არ უნდა ხარისხიანი იყოს ზეთი, ამის მიუხედავად სასურველი რა თქმა უნდა არ არის, თვითონ ეს ვერმიშელი და არა იმ დამანამატებზე აღარ საუბრობ. ზომიერება, ზომიერება, ზომიერება. პროდუქტი ერთი ლარი რო ღირს და მილიონობით გამოიცემა, როგორ შეიძლება იმაში ძვირფაზესად იყოს გამოყენებული, ხო ლოგიკურადაც ხო არ გამოდის და ამიტომ კი ბატონო და კიდევ ერთი ამით არ დამისრულებია.